მშვიდობის, ეს არის ქრონიკა 11 საათზე, ახალ ამბებს თამთა გაზაშვილი გაგაცნობთ. ძალა პარტნიორობაშია, სამხედრო სწავლება ხუთი ქვეყნის მონაწილეობით სტარტს იღებს. 34 ახალი პაციენტი ბოლო 24 საათში. უახლესი COVID სტატისტიკა ქრონიკაში. Ერთსაული პარტნიორი 2020 ოფიციალურად იხსნება. სწავლება საქართველოს უკვე მეხუთე დღეს პიცლობს და მასში ხუთი ქვეყანა მონაწილეობს. პირდაპირ ეთერში ვხვდებით ვაზიანის განახლებულ სტატისტიკას. Ბატონო გენერალ-მაიორო, რავალერონული სწავლება ღირსეული პარტნიორი 2020-ში. Მონაწილე ძალები გახსნის ცერემონიაზე დაწყობილია. Სწავლების ხელმძღვანელი პოლკოვნიკი წელაძე. Გამარჯობათ ბატონებო. თავისუფლად. თავისუფლად. ბატონო პრემიერ-მინისტრო, ბატონო თავდაცვის მინისტრო. Batono თავდაცვის ძალების მეთაურო, ბატონო გენერალებო, ოფიცრებო, სერჟანტებო, კაპრალებო, რიგითებო, პატივცემულო სტუმრებო, ქალბატონებო და ბატონებო, საერთაშორისო სწავლება ღირსეული პარტნიორი 2020-ის დაწყებისადმი მიზღუნ საზეიმო ცერემონიას გახსნილად ვაცხადებ. ქალბატონებო და ბატონებო, საქართველოს სახელმწიფო ჰიმნი. ბატონებო და ბატონებო, გთხოვთ წუთიერი დუმილით პატივი მივაგოთ სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულების დროს დაღუპულ სამხედრო მოსამსახურეთა ხსოვნას. Სიტყვა ეძლევა საქართველოს პრემიერ-მინისტრს ბატონ გიორგი გახარიას. მოგესალმებით, ბატონო თავდაცვის მინისტრო, მოგესალმებით, თავდაცვის ძალების მეთაურო. მოგესალმებით, ბატონო გენერლებო, ოფიცრებო, სერჟანტებო, კაპრალებო და ძვირფასო რიგითებო. მიგესალმები ჩვენ სტუმრებს. დღეს ბედნიერება ვიყო აქ. Ამ წრტნების საზეიმო გახსნაზე,
რამე თუ ღირსეული პარტნიორი 20-20 არის მნიშვნელოვანი გაგრძელება ამ წრთნების ციკლის და რა თქმა უნდა ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი ჩვენი ქვეყნის თავდაცვის ძალების მზაობის და მათი ასე ვთქვათ თავსებადობის ჩვენს პარტნიორებთან. ჩვენ ყოველას კარგად უნდა გვესმოდეს რომ ეს არის კიდევ ერთი ნათელი მაგალითი ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის თანადგომის და ჩვენი საერთო მისწრაფებების. როდესაც მე აქ ხედავ 2800-მდე ჯარისკაცს სამხედრო მოსამსახურეს და წარმომიდგენია როგორი ეფექტური და ღირსეული იქნება მათი ერთობლივი წრთნები, რა თქმა უნდა ჩვენ უაღრესად დიდი მადლობა უნდა გადაუხადოთ ჩვენს პარტნიორებს, პირველ რიგში ამერიკის შეერთებულ შტატებს, საფრანგეთს, დიდ ბრიტანეთს, პოლონეთს, რამე თუ ყველას კარგად გვესმის, რომ ის ცოდნები, რომლებსაც დღეს აქ ჩვენი ჯარისკაცები მიიღებენ, ჩვენ ერთობლივად გლობალური მშვიდობის დასამყარებლად უნდა გამოვიყენოთ. ბატონებო, მოგეხსენებათ, რომ წრთნა არის ჩვენი ჯარის ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი იმისთვის, რომ საქართველოს ამ ქვეყნის ევროატლანტიკური ინტეგრაცია საბოლოო ჯამში გახდეს მიღწევადი. ჩვენ ყოველას კარგად გვესმის, რომ ჩვენ დღითი დღე უნდა გავაუმჯობესოთ ჩვენი ჯარის მდგომარეობა, მათი აღჭურვილობა, მათი კეთილდღეობა და ყოველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ მსგავსი წრთნები არის თითოეული საქართველოს მოქალაქის და ჩვენი ქვეყნის სახელმწიფოს მშვიდობის გარანტი. გარდა ამისა, ყოველას მოგეხსენებათ, რომ საქართველოს სამხედრო ძალები აქტიურად მონაწილეობენ სხვადასხვა სამშვიდობო მისიებში, როგორც ევროკავშირის ეგიდით, ასევე ამერიკის შეერთებული შტატების ეგიდით, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების ეგიდით და ჩვენ ყოველას კარგად გვესმის, რომ მსგავსი წრთნები აძლევს შესაძლებლობას ჩვენს ჯარისკაცებს ღირსეულად დაიცვან მუნდირი, რამე თუ ყოველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ საქართველოს როლი გლობალურ მშვიდობაში სულ უფრო და უფრო უნდა გაძლიერდეს. და საბოლოო ჯამში მსგავსი წრთნებით ჩვენს პარტნიორებთან ერთად მათი თავსებადობის გაზრდით ჩვენ უნდა მივახციოთ ქვეყნის საბოლოო ევროატლანტიკურ ინტეგრაციას. დიდ მადლობას გიხდით და რა თქმა უნდა მადლობას გიხდით პირველ რიგში ღირსეული მსახურებისთვის და მადლობას უხდი ჩვენს სტუმრებს, ჩვენს პარტნიორებს, რამე თუ ყოველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ საქართველოსთვის ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი, ეს არის ჩვენი ხვალინდელი დღე და ეს არის ჩვენი ევროატლანტიკური ინტეგრაცია. საბოლოოდ ჯამში მინდა გითხრათ, რომ ეს წრთნები არავის წინააღმდეგ არ არის მიმართული. ეს წრთნები არის საქართველოს თავდაცვის უნარიანობის გაზრდისკენ მიმართული და ეს არის თითოეული საქართველოს მოქალაქის და თითოეული ჯარისკაცის ვალდებულება. კიდევ ერთხელ მადლობა ღირსეული მსახურებისთვის. სიტყვა ეძლევა საქართველოს თავდაცვის მინისტრს ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს. ბატონო პრემიერ-მინისტრო, მთავრობის წევრებო, პარლამენტის წევრებო, ბატონო თავდაცვის ძალების მეთაურო, პატივცემულ გენერლებო, ოფიცრებო და სერჟანტებო, თურფასო სტუმრებო, მოგესალმებით მრავალ ეროვნული სწავლების ღირსეული პარტნიორის გახსნის ღონისძიებაზე. ღირსეული პარტნიორი საქართველოში უკვე მეხუთე ტარდება. ძალა პარტნიორობაშია. ეს არის ჩვენი სწავლების მთავარი გზავნილი. და სწორედ ძლიერი პარტნიორობისკენ სწრაფვა გახლავთ ის სულისკვეთება, რომელმაც გლობალური პანდემიის მიუხედავად ჩვენს წინაშე 2700-ზე მეტი სამხედრო მოსამსახურე გააერთიანა. მე მსურს განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო პირველ რიგში ამერიკის შეერთებული შტატების ევროპულ სარდლობას და სწავლებაში მონაწილე საქართველოს, ამერიკის გაერთიანებულ სამეფოს, საფრანგეთის და პოლონეთის თითოეულ სამხედრო მოსამსახურეს. მსოფლიოში მიმდინარე უხილავი გამოწვევის ფონზე ღირსეული პარტნიორის ჩატარების უწყვეტობა კიდევ ერთხელ ცხადყოფს ჩვენს ერთობლივ მზადყოფნას. წინააღმდეგობების მიუხედავად მტკიცედ გავაგრძელოთ საერთო ღირებულებების დაცვა. ღირსეული პარტნიორის საქართველოში მასპინძლობა არის ნათელი დასტური, რომ საქართველოსა და ამერიკას შორის არსებული სამხედრო თანამშრომლობა არასოდეს ყოფილა ისეთ ძლიერი, როგორიც არის დღეს. ჩვენ მადლობას უხდით ამერიკის შეერთებულ შტატებს იმ უდიდესი როლისთვის, რომელიც მას საქართველოს დემოკრატიული აღმშენებლობის და თავდაცვის ძალების
განვითარების ტრანსფორმაციის პროცესში მიუძღვის. საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის დღიდან ამერიკის შეერთებულ შტატებმა ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის 4 მილიარდ დოლარზე მეტი დახარჯა. საგარეო თავდაცვის ფონდის პარგლებში ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი, ჩვენი მეგობარი სახელმწიფო ამერიკა წლების განმავლობაში ათეულობით მილიონ დოლარს ხარჯავს საქართველოს თავდაცვის ძალების განვითარებაში. ამერიკელი სამხედრო ინსტრუქტორების ხელმძღვანელობით წარმატებით მიმდინარეობს საქართველოს თავდაცვის მზადყოფნის პროგრამა. ჩვენი საერთო მიზანია განვავითაროთ თანამედროვე ბრძოლის უნარიანი და ნატოსთან თავსებადი თავდაცვის ძალები, რომელიც ეროვნული თავდაცვის ამოცანების შესრულებასთან ერთად მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს რეგიონული და გლობალური საფრთხეების გამტკიცებაში. ღირსეული პარტნიორობა, რომელიც ჩვენმა ჯარისკაცებმა საერთაშორისო მისიებში უდიდესი კონტრიბუციით და მრავალ ეროვნულ სწავლებებში გამოჩენილი მაღალი პროფესიონალიზმით დაამტკიცეს, სწორედ ამ პროცესის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი და საფუძველია. და ბოლოს მე მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადო თითოეულ სამხედრო მოსამსახურეს, ჩვენს გმირ ჯარისკაცებს და უსურვო მათ წარმატება დასახული ამოცანების შესრულებაში. მერტი იყოს თქვენი მფარველი. სიტყვა ეძლევა საქართველოს თავდაცვის ძალების მეთაურს გენერალ-მაიორ გიორგი მათიაშვილს. მოგესალმებით ბატონო პრემიერ-მინისტრო, პატივცემულო მთავრობის წევრებო, საქართველოს პარლამენტის წევრებო, ბატონო გენერლებო, სერჟანტებო, კაპრალებო, რიგითებო, მოწვეულო სტუმრებო, ქალბატონებო და ბატონებო. პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ ყველა თავდაცვის ძალებისათვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მრავალეროვნული სწავლება ღირსეული პარტნიორი 2020-ის დაწყება. სწავლება ღირსეული პარტნიორი საქართველოში მეხუთედ ტარდება და მისი ჩატარების მიზანი არის საქართველოს, ამერიკის შეერთებულ შტატებსა და პარტნიორ ქვეყნებს შორის მზადყოფნისა და ურთიერთავსებადობის გაუმჯობესება. ასევე შავი ზღვის რეგიონში სტაბილური და უსაფრთხო გარემო შენარჩუნება. აღნიშნული სწავლება საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის მუდმივად მზარდი თანამშრომლობის კარგი მაგალითი არის. 2020 წელს მასში მონაწილეობას ღებულობს საქართველოს, ამერიკის შეერთებული შტატების, გაერთიანებული სამეფოს, საფრანგეთისა და პოლონეთის 2007-ზე მეტი სამხედრო მოსამსახურე. პარტნიორი და მეგობარი სახელმწიფოების მხრიდან სწავლებაში ჩართვის მზარდი სურვილი მიუთითებს რეგიონში სტაბილურობის შენარჩუნებისა და საქართველოს თავდაცვითი შესაძლებლობების გაზის პროცესში მათ უშუალო მხარდაჭერას. ღირსეული პარტნიორის სწავლება არის უნიკალური შესაძლებლობა საქართველოს თავდაცვის ძალებისათვის. გაეცნონ პარტნიორი სახელმწიფოების მოწინავე სამხედრო ტექნოლოგიებს. გამოცადონ მრავალეროვნულ გარემოში მუშაობის შესაძლებლობები. ერთმანეთს გაუზიარონ სხვადასხვა ტიპის ოპერაციების დაგეგმისა და აღსრულების გამოცდილება, რაც მნიშვნელოვნად გაზდის საქართველოს, ამერიკის შეერთებულ შტატებსა და პარტნიორ ქვეყნებს შორის მზადყოფნისა და ურთიერთავსებადობის დონეს. მიმედოვნებ, რომ მომავალი ორი კვირა საკმაოდ ინტენსიური და ნაყოფიერი იქნება სწავლებაში მონაწილე ქვედანაყოფებისათვის და ჩვენ კიდევ ერთხელ დავწმუნდებით, რომ სოფლიოში არსებული ცვალებადი და სახიფათო გამოწვევების მიუხედავად, ამერიკის შეერთებული შტატები, საქართველო და პარტნიორი სახელმწიფოები ერთიანი ძალისხმევით უზრუნველყოფენ დასახული მიზნების აღსრულებას. მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორს, ამერიკის შეერთებულ შტატებს, გაწეული მხარდაჭერისა და საქართველოს თავდაცვის ძალების თავდაცვითი შესაძლებლობების განვითარების საკითხში შეტანილი უდიდესი წვლილისათვის. ასევე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენ პარტნიორ სახელმწიფოებს, რომლებიც ხარს უჭერენ საქართველოს თავდაცვის ძალების განვითარებასა და ნატო სტანდარტებთან თავსებადობის ამაღლებას. სწავლებაში მონაწილე ყველა სამხედრო მოსამსახურესა და სამოქალაქო პირს უსურებ დასახული ამოცანების წარმატებით შესრულებას. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ბატონო პრემიერ-მინისტრო, ბატონო თავდაცვის მინისტრო, ბატონო თავდაცვის ძალების მეთაურო, ბატონო გენერლებო, ოფიცრებო, სერჟანტებო, კაპრალებო, რიგითებო, პატივცემულო სტუმრებო, ქალბატონებო და ბატონებო, საერთაშორისო სწავლების ღირსეული პარტნიორი 2020-ის გახსნისადმი მიძღვნილ საზეიმო ცერემონიას დახურულად ვაცხადებ.
ესეკო პირდაპირ ჩართვა ვაზიანის სამხედრო ბაზიდან, სადაც ღირსეული პარტნიორი 2020 უკვე ოფიციალურად გაიხსნა. განაგრძობთ გამოშვებას ბოლო 24 საათში ქვეყნის მასშტაბით კორონავირუსის 34 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. ძირითადად რომელ ჯგუფს უკავშირდება ინფიცირების წყარო და შესაბამისად სად არის გავრცელების მაჩვენებელი შედარებით აქტიური. ნუცა ტრაპაიძე გაგვაცნობს უახლეს COVID სტატისტიკას. ნუცა პირდაპირ ეთერში ხარ. Თამთა 34 ახალი ინფიცირებულებიდან უმეტესობა ეკუთვნის ეგრეთ წოდებული აჭარის კლასტერს. 6 არის უშუალოდ დონას საკონდიტროსთან კონტაქტი, ხოლო დარჩენილ 8 პაციენტს აქვს მოგზაურობის ისტორია აჭარაში. ამას გარდა ყავს 15 ინფიცირებული, რომელთაც ჰქონდათ კონტაქტები უკვე ცნობილ კონტაქტებთან. არის ერთი სამედიცინო პერსონალი, რომელიც ასევე არის ინფიცირებული. ამას გარდა ყავს რამდენიმე პაციენტი, რომელთა კონტაქტი ის დადგენა ამ ეტაპზე მიმდინარეობს. დღეს ჩვენ ინფექციური საავადმყოფოს კლინიკურ დირექტორს ვკითხეთ, არის თუ არა იმის საშუალება, რომ ამ გაზრდილ მონაცემებთან დაკავშირებით ქვეყანაში დადგეს იმის წინაშე, რომ კვლავ საკარანტინო რეჟიმი ამოქმედდეს, თუმცა მარინა ეზუგბაია ამ ეტაპზე გამორიცხავს კარანტინის აუცილებლობას. ის ამბობს, რომ ქვეყანა აკონტროლებს, კონტროლს ქვეშ არის ეპიდვითარება და ამ ეტაპზე ამის საშიშროება არ არსებობს. 6 არის დონას კლასტერი, ანუ წყარო გახლავთ საკონტრაქტო მაღაზია დონა. 15 პაციენტის წყარო არის დადასტურებულთან კონტაქტი. 8 პაციენტს აქვს მოგზაურობის ისტორია აჭარაში. 1 გახლავთ სამედიცინო პერსონალი. 2 არის შემოტანილი შემთხვევა და 2-ზეც გრძელდება ეპიდემიოლოგიური კვლევა კონტაქტების მოძიების და წყაროს დადგენის თვალსაზრისით. გამოჯამთელებულები მხოლოდ 5-ით გაგვეზარდა, იყო 1310 და გახლავთ 1315. ჩვენი ცენტრის მონაცემებით, ჩვენ გუშინ ყავდა 19 დადასტურებული შემთხვევა, გამოჯამთელდა 2, დაგვემატა მხოლოდ 1 და გახლავთ 18 დადასტურებული შემთხვევა. აქედან ყავ ძიმეთ ქრჩება კრიტიკულად ძიმე 1 პაციენტი და 2 პაციენტი ყავს ძიმე. ამ ეტაპზე მთელი ქვეყნის მასშტაბით ყავს 1684 ინფიცირებული, მათგან 16-ის ჯანმრთელობის მდგომარეობა არის მძიმე, 2-ის კი კრიტიკულად მძიმე. მადლობა, უახლესი COVID სტატისტიკა გაგვაცნო ნუცა ტრაპაიძემ. აჭარის ტელევიზია მაუწყებლობას დღეიდან განაახლებს კვლევის შედეგად თანამშრომლებს კორონავირუსი არ დაუდასტურდათ. როგორც აჭარის ჯანდაცვის სამინისტროში განაცხადეს, პრევენციის მიზნით არხის 159 თანამშრომლის ნიმუში გამოიკვლიეს. ნაწილი ახლა თვით იზოლაციასა და კარანტინშია, მათ 12 დღის შემდეგ ტესტირება კვლავ ჩაუტარდებათ. ცნობისათვის, აჭარის ტელევიზიის ერთ-ერთი თანამშრომლის COVID-19 ინფიცირების გამო არხმა მაუწყებლობა 5 სექტემბერს შეწყვიტა. პარლამენტის თავმჯდომარე, რომელიც ამ დრომდე თვით იზოლაციაში რჩება, მოქალაქეებს მიმართავს არჩილ თალაკვაძის თქმით, თითოეულ ჩვენ გაზეა დამოკიდებული, რამდენად შევძლებთ ქვეყანაში COVID ინფექციის დაბალი მაჩვენებლის შენარჩუნებას. სპიკერის განმარტებით, მას და მისი ოჯახის წევრებს კორონავირუსი არ დაუდასტურდათ, თუმცა ასრულებენ ყველა იმ რეკომენდაციას, რომელიც ჯანდაცვის უწყებებმა გასცეს. პარლამენტის თავმჯდომარე თვით იზოლაციაში მას შემდეგ იმყოფება, რაც ქართული ოცნების ცენტრალური ოფისის ერთ-ერთ თანამშრომელს კორონავირუსი დაუდასტურდა. ინფიცირებულთან უშუალო კონტაქტი არჩილ თალაკვაძის დაცვის წევრს ჰქონდა. მეც და ჩემი ოჯახის წევრებსაც არ დაგვიდასტურდა ინფექცია, თუმცა უსაფრთხოების წესები, როგორც მოწოდებულია ჯანდაცვის სამსახურების მიერ, რა თქმა უნდა, ჩემ შემთხვევაშიც, ისევე როგორც სხვა მოქალაქეების შემთხვევაშიც, არის სავალდებულო და თითოეულ ჩვენგანზე, ჩვენს პასუხისგებლობაზე არის დამოკიდებული, თუ რამდენად შევძლებთ რომ შევინარჩუნოთ ქვეყანაში COVID ინფექციის დაბალი მაჩვენებელი. ჩვენ მივიღეთ ყველა აუცილებელი საკანონმდებლო ცვლილება და რეგულაცია იმისთვის, რომ ასეთ ეპიდსიტუაციებთან გამკლავება მოხდეს სწრაფად და ეფექტურად. გახსოვთ ოპონენტების კრიტიკას, თუმცა დღეს გამოჩნდა, რომ ეს იყო სწორი გადაწყვეტილებები და პარლამენტისა და მთავრობის ეფექტურმა თანამშრომლობამ უზრუნველყო ის, რომ დღეს ჩვენ გვაქვს ქვეყანაში ნორმალური ვითარება.
ოკუპირებულ აფხაზეთში კორონავირუსით გარდაცვლილთა რაოდენობა 5-მდე გაიზარდა, ამის შესახებ ადგილობრივი მედია ეგრეთ წოდებულ ოპერატიულ შტაბზე დაყრდნობით იუწყება. გავრცელებული ინფორმაციით 74 წლის ქალი სოხუმიდან გუდაუთის საავადმყოფოში გადაყვანისას გარდაიცვალა. დე-ფაქტო რეჟიმის მონაცემებით რეგიონში ვირუსი 516 ადამიანს დაუდგინდა, 157 მათგანი განიკურნა, 5 კი გარდაიცვალა. Იზრდება ინფიცირებულთა რაოდენობა მეზობელ სახელმწიფოებში. სომხეთში გასული დღეღამის განმავლობაში 134 ახალი შემთხვევა გამოვლინდა, გარდაიცვალა 2 პაციენტი. სულ ქვეყანა 44,800-მდე COVID დადებით და 897 გარდაცვლილ პაციენტს ითვლის. აზერბაიჯანში გასული დღეღამის განმავლობაში COVID-19-ით 3 პაციენტი გარდაიცვალა, 127 კი დაინფიცირდა. თურქეთში გარდაცვლილთა რაოდენობა 53-ით, ინფიცირებულთა კი 1500-ზე მეტით გაიზარდა. COVID ინფიცირების მაჩვენებლით სოფლიოში მეოთხე ადგილზე მყოფ რუსეთში 24 საათში 5000-ზე მეტი პაციენტი დარეგისტრირდა. ინფიცირებულთა საერთო რაოდენობა კი მილიონს აჭარბებს. სხვა თემებით, 15 წლის მოზარდის ლუკას ირაძის გარდაცვალების საქმეზე განაჩენი ცნობილია გამომძიებელ მარინა ჩოლოიანს 3 წლით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა. გადაწყვეტილება თბილისის საქალაქო სასამართლოში ცოტა ხნის წინ გამოცხადდა და მხარებმა შესაძლოა ეს გადაწყვეტილება გაასაჩივრონ. ლუკას ირაძის ძმა ამბობს, რომ მარინა ჩოლოიანის მიმართ 3-წლიანი სასჯელი საკმარისი არ არის. შეგეხსენებთ, 15 წლის მოზარდი, რომელმაც პოლიციაში გამოკითხვის შემდეგ თვითმკვლელობას სცადა, 17 დეკემბერს საავადმყოფოში გარდაიცვალა. ალდების ხარეს ჰქონდა მოლოდინი, რომ მარიანა ჩოლოიანის მიმართ დადგებოდა გამამტყუნებელი განაჩენი. ლუკა სირაძის მიმართ ჩვენების მიცემის იძულების ნაწილში სასამართლომ სრულად გაიზიარა ბრალდების ხარის არგუმენტაცია და დაადგინა, რომ მარიანა ჩოლოიანმა მოახდინა ჩვენების მიცემის იძულება არასოწრონა ლუკა სირაძისთან მიმართებით. სასჯელი სახის რაც შეეხება მოგეხსენებათ, ზემოაღნიშნული მუხლი უთვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 2-5 წლამდე ვადით და ამ შემთხვევაში სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება და მსჯავრდებულ მარიანა ჩოლოიანს განესაზღვრა თავისუფლების აღკვეთა 3 წლის ვადით. რაც შეეხება სასჯელის ნაწილში მოხდება თუ არა ბრალდების ხარის მიერ გასაჩივრება სააპელაციო წესით, ამას ვიმსჯელებთ და გადაწყვეტილებას მივიღებთ მას შემდგომ, რაც სასამართლოს მიერ გადაეგზავნება განაჩენის სრული ვერსია. გამამტყუნებელ განაჩენს ველოდებოდი რომ მიუჭიდნენ მაქსიმალურ 5 წელს, თუმცა მიუჭი საჯეს 3 წელი. რაც შეეხება გასაჩივრებას, გავივლი ადვოკატთან და პროკურორთან კონსულტაციას და თუ ისინი ჩათვლიან საჭირო და ასე დავილაპარაკებთ, ამ შემთხვევაში გავასაჩივრებთ, თუმცა 3 წელი ამ ეტაპზე მე ვთვლი, რომ არ არის ცუდი, იმიტომ რომ მისი ადვოკატები ამტკიცებდნენ, რომ ის იყო აბსოლუტურად უდანაშაულო და არ არსებობდა არანაირი მტკიცებულება იმის, რომ ის დამნაშავე იყო, თუმცა ყველაფერი ასე ვთქვათ ჩვენსკენ შემოტრიალდა და ყველამ კარგად დავინახეთ, რომ მიუსაჯეს გამამტყუნებელი განაჩენი. თბილისის საქალაქო სასამართლომ სამართლიანობისა და გულისხმიერების ტესტი დღევანდელი განაჩენი ნამდვილად ვერ ჩააბარა. ფაქტიურად განაჩენი, რომელიც გამოცხადდა, ეს უფრო პოლიტიზირებული და არა ობიექტური და სამართლიანი. თუ შემდეგი ინსტანცია აპელაციას და უზენაესიცა ამგვარი დაკვეთის შემსრულებლები აღმოჩნდნენ, სადაც სამართლიანობა და გულისხმიერება, რასაც სასამართლოს ავალდებულობს და მოსამართლეებს, თითოეულ მოსამართლეებს ავალდებულობს კანონმდებლობა, ეს არ იქნა გაზიარებული, რა თქმა უნდა, მარიანა ჩოლოიანის ამ შემთხვევაში ჩვენი ბრძოლა სამართლიანობისათვის არ დამთავრდება კარგად. შინაგან საქმეთა სამინისტრომ 2 ნარკორეალიზატორი დააკავა, ამოღებულია 1000-მდე აბის სუბოტექსი. გამოძიების ინფორმაციით დაკავებულები იყვნენ ორგანიზებული ჯგუფის წევრები, ისინი ეგრეთ წოდებული დადების მეთოდით გეგმავდნენ ნარკოტიკული საშუალებების გასაღებას. დანიშნული 8-დან 20 წლამდე, ან უბადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Imedis Square-ა მიხელ სააკაშვილის კიდევ ერთი პენტჰაუსი აღმოაჩინა, ამჯერად ოდესის ცენტრალურ უბანში მდებარე ერთ-ერთ ყველაზე პრესტიჟულ კომპლექსში. გაირკვა, რომ ექს-პრეზიდენტი აპარტამენტს მე-14 სართულზე ფლობს. დეტალებზე Imedis Square-ასთან ოდესის მერმა ისაუბრა. მან ხელი მოაწერა განკარგულებას ყოფილი სამხედრო ბაზის ტერიტორიაზე მიწის ნაკვეთის გამოყოფის შესახებ. წარმოგიდგენიათ, ყოფილი სამხედრო ბაზის
შემდეგ როდესაც იმ ადგილზე ბიზნესმენმა საცხოვრებელი კორპუსების მშენებლობა დაიწყო, 25 სააკაშვილმა სწორედ ამ კორპუსში შეიძინა პენთჰაუსი. შემდეგ კი მთელი ქალაქის დასანახად ახალ მოსახლეობაც იზეიმა. ასეთი თავხედობის უფლებას საკუთარ თავს ყველაზე დიდი აფერისტები და შარლატანებიც არაძლევენ. მაღალმთიან სოფლებში მცხოვრების ან დევნილი სტატუსის მქონე სტუდენტებს სწავლა სრულად დაუფინანსდებათ ახალი პროგრამის შესახებ განათლების სამინისტროში ცოტა ხნის წინ ისაუბრეს. განცხადებების მიღება დღეიდან იწყება. ეს სოციალური პროგრამა გახლავთ ყოველწლიური პროგრამა, ეს არის სახელმწიფო სასწავლო გრანტის გასაცემი პროგრამა. პირველი ეს გახლავთ მაღალმთიანი სოფლის სტატუსის მქონე სკოლების კურსდამთავრებულები, მათთვის გამოყოფილია 226 ადგილი. ოკუპირებულ ტერიტორიაზე სკოლა დამთავრებული პირებისთვის გახლავთ 160 სტუდენტის ადგილი. აზერბაიჯანული და სომხურენოვანი სკოლების კურსდამთავრებულთათვის ჯამურად 10 ადგილი. ოკუპირებული ტერიტორიებიდან გამყოფი ხაზის მიმდებარე სოფლის სკოლებისთვის გახლავთ 50 ადგილი. მე ამიტომ მშვიდობებით 12 საათამდე დღის ყველა ამბავი ვრცლად შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუსჯზე. დროებით. We'll be right back.